მე დღეს გაგაცნობთ მოგზაურობისას 7 ეტაპს, რომელიც დაგეხმარებათ მოგზაურობის დაგეგმვაში. ის ვინც უახლოეს მომავალში აპირებთ მოგზაურობას, მე გირჩევთ, რომ რაც უფრო ადრე დაიწყებთ დაჯავშნა და დაგეგმას, მით უფრო დაზოგავთ თქვენს დროს და ასევე ფინანსებს. მოდი დავიწყოთ პირველი. პირველი ეს არის ბილეთის შეძენა, რა თქმა უნდა, დანიშნულების არჩევასთან ერთად და ბილეთის შეძენა არის ძალიან მნიშვნელოვანი, მეგობრებო, იმიტომ რომ ძალიან ემატება ბილეთის ფასს ყოველთვის. მაგალითად, თუ ერთი თვით ადრე შეძენთ ბილეთს, ღირს 100 ევრო, ხოლო ერთი კვირით ადრე კი ღირს 300 ევრო. ასე რომ ხედავთ, რომ ძალიან დიდი განსხვავება არის ფინანსებში. აქედან გამომდინარე, უმჯობესია, რომ ბილეთი შევიძინოთ დროზე ადრე. მეორე ეტაპი კი არის PCR ტესტი, მეგობრებო. ძალიან მნიშვნელოვანი არის PCR ტესტი, რადგანაც საზღვარზე არავინ არ გაგიშვებთ PCR ტესტის გარეშე. ყოველთვის მესაზღვრეთ ხოლთ PCR ტესტს. რაუნდა გავითვალისწინოთ მაგალითად PCR ტესტთან დაკავშირებით. აუცილებელია გავითვალისწინოთ დრო, რადგანაც PCR ტესტის ვადა არის 48 საათი და თქვენ ამ 48 საათის განმავლობაში უნდა მოახერხოთ საზღვრის გადაკვეთა. რადგანაც წინააღმდეგ შემთხვევაში თუ PCR ტესტ დრო გაუვა, არ გაგიშვებენ უბრალოდ საზღვარზე გეტყვიან, რომ ჩვენ გვინდა PCR ტესტი. ასე რომ გაითვალისწინეთ დრო და ასევე როდესაც გააკეთებთ მაგალითად PCR ტესტის ჯავშანს, აუცილებლად იკითხეთ თქვენ იმ PCR ტესტს მიიღებთ თუ არა ერთი და იმავე დღეს. თუ სიტყვაზე დღეს აიღეთ PCR ტესტი და ხვალ გაქვთ ფრენა, აუცილებელია PCR ტესტი მიიღოთ იმავე დღეს. რადგანაც ზოგიერთი არ აგზავნის იმავე დღეს და ამიტომ რო გაუკოლობაში არ აღმოჩნდეთ, მეგობრებო, გარკვეთ დრო და იკითხეთ. შესაბამისად შეიძლება ცოტა მეტი თანხა დაგჭირდეთ, რომ გადაიხადოთ, რადგანაც სწრაფად დრო აკეთებთ PCR ტესტის პასუხს, შესაძლებელია მეტი მოგთხოვონ, მაგრამ გააჩნია ისიც, რომ ქვეყანაში ხართ. იქიდან გამომდინარე, რომ შვედეთში მაგალითად ღირს PCR ტესტი 275 ევრო, მეგობრებო. 275 ევრო დაახლოებით არის 1000 ლარამდე თუ აღწდები. ასე რომ გარკვიეთ ყოველი დეტალი PCR ტესტთან დაკავშირებით, რომ შემდეგში გაურკვევლობა არ იქნეს. მესამე ეტაპი კი არის ბინის შერჩევა. ძალიან მნიშვნელოვანია ბინის რეზერვაცია ასევე, რადგანაც საზღვარზე ძალიან ბევრი გთხოვთ ანახოთ ადგილი, სადაც იცხოვრებთ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ბინის დროულად არჩევა, იმიტომ რომ ხდება ხოლმე, რომ არ არის უკვე ადგილი ან ვიღაცამ უკვე დაჯავშნა. შესაბამისად აუცილებელია დაუჯავშნოთ ბინა და ასევე მე პირადად ვიყენებ Airbnb-ს, რომელიც არის შედარებით იაფი არის, ну, სასტუმროებთან განსხვავებით. რა თქმა უნდა, Airbnb-ც არის ძალიან იაფი, მაგრამ თუ შევადარებთ სასტუმროებს, აქედან გამომდინარე, უფრო ხელმისაწვდომია. მე ხა განახებთ, როგორ ვიყენებ Airbnb-ს, როცა ბულგარეთში ვიყავი, მაშინ გამოვიყენე სწორედ და ძალიან კომფორტულია სხვათაშორის. ეს არის Airbnb-ს პლატფორმა, სადაც ჯავშანი გავაკეთე ბულგარეთში, სოფიაში. თქვენ ახლა ხედავთ, რომ რუკაზე არის აღნიშნული, სადაც ცხოვრობდი ტერიტორიულად. ახლა კი განახებთ, როგორი არის ბინა. ეს არის საძინებელი და მისაღები ოთახი, ასევე სამზარეულო და აბაზანის ოთახი. აქვე წერია დეტალურად შესვლის დრო და გასვლის დრო. რაც შეეხება ბინის ღირებულებას, ერთი თვე გადავიხადე 430 ევრო. ასევე გაითვალისწინეთ, რომ Airbnb-ზე თანხის გადახდა ხდება დაჯავშნასთან ერთად. Airbnb-ს უპირატესობა კი იმაშია, რომ შეგიძლიათ პარამეტრებში შეცვალოთ ქართული ენა. ასევე შეგიძლიათ დაუწეროთ კომენტარი მას პინძელს, მოგეწონათ თუ არა ბინა. ეს იყო მოკლე მიმოხილვა თუ როგორ მუშაობს Airbnb. მეოთხე ეტაპი კი არის ტრანსპორტი. ძალიან მნიშვნელოვანია ტრანსპორტი, როდესაც ჩადიხართ უცხო ქვეყანაში, განსაკუთრებით. ამიტომ ტრანსპორტში მე გულისხმობ ზოგადად ტაქსს, რადგანაც აეროპორტიდან მიდიხართ
სახლში ტაქსით და აქედან გამომდინარე კარგი იქნება თუ გადმოვიწერთ აპლიკაციას, ნებისმიერი აპლიკაცია გაჩნია რომ ქვეყანაში იქნებით. მე მაგალითად ბულგარეთში რო ვიყავი, გადმოვიწერი აპლიკაცია და აპლიკაციებს სარგებლობდი ბულგარეთში, რომელიც ძალიან კომფორტული იყო, რადგანაც აპლიკაციაში შეგიძლიათ ბარათი მიუთითოთ თქვენი ბარათი და ავტომატურად ჩამოიჭრება თანხა. თქვენ არ გიწევთ იქ ხურდების მიცემა, ან თქვათ არა გაქვთ თანხა ხელზე, ამიტომ ბარათით სარგებლობა უმჯობესია და განსაკუთრებით ტაქსის დროს, იმიტომ რომ თუ პირდაპირ აიყვანთ ტაქს, გაცილებით უფრო მეტი დაგიჟდებათ, რადგან ზოგიერთს მრიცხველი არ აქვს. აქედან გამომდინარე აპლიკაციის გამოყენება ბევრად უფრო იაფია, ბევრად უფრო მოიგებთ დროს და ასევე თქვენს კმაყოფილი იქნებით. ეს იყო მეოთხე ეტაპი, რომელიც არის ტრანსპორტირება და კონკრეტულად კი ტაქსი, რომელიც დაგვეხმარება აპლიკაციის გადმოწერა ზუსტად მივიდეთ იმ დანიშნულების ადგილას, სადაც ჩვენ გვინდა. შემდეგი ეტაპი კი არის ჭამა. უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში 8 საათის შემდეგ საკვები პუნქტი არ მუშაობს. ასე რომ თუ ფრენა გაქვთ ძალიან გვიან, აუცილებლად გაითვალისწინეთ და ჩვენ თავში ჩაიდევით წასახემსებლად ცოტა რამ მაინც, იმიტომ რომ შეიძლება ვერ ნახოთ, ვერ მოიძიოთ საჭმელი, აქედან გამომდინარე იყავით მზად. რაც შეეხება ჭამის აპლიკაციას, მე ზოგადად ვიყენებ ვოლტის აპლიკაციას. უბრალოდ იმიტომ რომ ძალიან მოსახერხებელია და შვედეთში განსაკუთრებით, ხოლო ვიცი რომ საქართველოშიც არის ეს აპლიკაცია, სხვადასხვა ქვეყანას მეგობრებო სხვადასხვა აპლიკაცია აქვს. მაგალითად, ბულგარეთში რო ვიყავი, ვიყენებდი Takeaway-ის აპლიკაციას, რომელიც ძალიან კარგი იყო ასევე. ასე რომ მე ხა არც ერთი აპლიკაციას არ უკეთებ რეკლამას. უბრალოდ ვამბობ იმას, რომ კარგი იქნება თუ გეკნებათ შესაბამისი ინფორმაცია, რომელი აპლიკაცია გადმოიწეროთ, თქვათ, რომელ ქვეყანაში მიდიხართ. ეს ყველაფერი მოიძიოთ უნდა მანამდე, რადგანაც ეს ძალიან მარტივს გახდეთ თქვენს მოგზაურობას, ასევე დაზოგავთ თქვენს დროს და ასევე ფინანსებს. მეექვსე ეტაპი კი არის ენა. ძალიან მნიშვნელოვანია, მეგობრებო, ენის ბარიერი, რადგანაც როდესაც ჩავდივართ ქვეყანაში, ეს პატივისცემას გამოხატავს. ალბათ დამარწმუნებით, საქართველოში როდესაც უცხოელები ჩამოდიან და გვეუბნებიან გამარჯვებას, ეს ჩვენ ძალიან გვახარებს. აქედან გამომდინარე, იგივე არის, ანალოგიური არის სხვა ქვეყნებში, მაგალითად შვედეთში და ბულგარეთში, ზუსტად ისე უხარიათ როგორც საქართველოში. ასე რომ ვისწავლოთ რამოდენიმე სიტყვა და გავახაროთ სხვადასხვა ეროვნება, რომელსაც გაუგზავნით უამრავ პოზიტიურ შთაბეჭდილებას, ჩვენც ბედნიერები ვიქნებით და სხვა ეროვნებაც. ასე რომ ვისწავლოთ რამოდენიმე სიტყვა, 3-4 სიტყვა, რომელიც აუცილებლად გამოგადგებათ მოგზაურობის დროს და თქვენც დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან პოზიტიური შთაბეჭდილებით დაბრუნდებით თქვენს ქვეყანაში. მე-7 ეტაპი კი არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასევე ეს არის ადგილები. ადგილებში გულისხმობ სწორედ იმ ადგილებს, მეგობრებო, რომელიც თქვენ უნდა ნახოთ ქვეყანაში. თქვათ, თუ გაქვთ ერთი კვირა, დრო მხოლოდ ამ ერთ კვირაში უნდა ჩაედიოთ. აქედან გამომდინარე, უნდა დაგეგმოთ და ორგანიზება გაუკეთოთ თქვენს ტურს. რატომ? იმიტომ რომ ერთი კვირა ნამდვილად არ არის საკმარისი, ნახოთ მთელი ბულგარეთი მაგალითად. აქედან გამომდინარე, მეგობრებო, მნიშვნელოვანია ორგანიზება. კერძოდ, მაგალითად, მე როგორ ვაკეთებ, როდესაც ჩავდივარ ქვეყანაში, აუცილებლად ვეძებ ადგილებს. პირველ რიგში წერ Google-ში რა უნდა ვნახო ბულგარეთში. შემდეგ კი არის ჩამონათვალი და ამ ჩამონათვლის მიხედვით უკვე Google Maps-ში, ანუ რუკაზე გადავდივარ და როდესაც ვარჩევი, მე მივდივარ დანიშნულების ადგილას. ასევე აუცილებელია ვკითხოთ ადგილობრივებს, თუ როგორი არის, რა უნდა ნახოთ ამ ქვეყანაში. მაგალითად, ტაქსის მძღოლებმა იციან ხოლმე ადგილები და შეგიძლიათ მათაც ვკითხოთ. ყოველ შემთხვევაში ახლა კორონავირუსი არის და ყველა იკავებს ხოლმე თავს საუბრისგან, მაგრამ არის ხოლმე სიტუაცია, სადაც შეგიძლიათ რომ იკითხოთ. აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია ინტერნეტის გარდა გავესაუბროთ ხალხს, კომუნიკაცია და ვკითხოთ, თუ რა შეიძლება რომ ნახოთ. მაგალითად, მე რომ ბულგარეთში ვიყავი, მახსოვს იყო ილუზიის მუზეუმი და ილუზიის მუზეუმში გავიცანი ორი ბულგარელი გოგო, რომელმაც მითხრა, რომ კარგი იქნებოდა თუ წავიდოდი პლოვდივში.
აქედან გამომდინარე მე წავედი დიპლომდივში და ძალიან მომეწონა მართლაც, ამაზე ვიდეოც კი ჩავწერე, ვლოგი და მინდა რომ უყურეთ. თუ ჯერ კიდევ არ გაქვთ ნანახი, აუცილებლად უყურეთ ვიდეოს. მე აუცილებლად დაგიტოვებთ ჩემი ვიდეოს დასრულებისთანავე. ეს არის ის 7 ეტაპი, მეგობრებო, რომელიც დაგეხმარებათ მოგზაურობის დაგეგმაში. მე ძალიან გამიხარდება თუ ეს ვიდეო სასარგებლო აღმოჩნდა თქვენთვის. აუცილებლად დამწერეთ კომენტარი. მე კიდევ დიდ მადლობას გიხდით, რომ მიყურებდით და ხარჩენთან ერთად მადლობა ყველას, ვინც გამოიწერა ჩემი არხი და თუ ჯერ კიდევ არ გამოგიწერიათ, ძალიან გთხოვთ, რომ გამოიწეროთ ჩემი არხი. მე კი დროებით დაგემშვიდობებით და კვირდებით საინტერესო ვიდეოებს უახლოეს მომავალში. აბა, კარგად.